კაროჩე, ეხლა წამოვედი ძალიან გაბრაზებულები, არ გიხსნის კარები. მოვდივართ ეხლა ჩვენ უკან. და ერთთან ბავშვი ვართ, რომ რატო არ გიხსნის კარები ამ კლეკრიშნაიტებმა. Всё, წამოვედი ჩვენ უკან. ქარი ქრის მაგარი. ეტყობა ჩვენ მაგათვის კარგები არა ვართ. Ho, kargi, tkeni neba igos. Dana, sag auch was und mach ein paar Sachen. Ich spreche hier. Aicha. Dana Michels. Samovedit Krishnaitabis. Ich habe Hunger. Schiau, Dana Izachis. Okay, Dana, gehen wir essen. Samovedit Sakhis. Wir müssen essen. Ho, kai, mdo Jamoto. So, Samovedit, da ist Krishnas Klebio, Samovedit, da ist Krishnas Klebio.